მოგესალმებით ვაშინგტონიდან ამერიკის ხმის ქართული რედაქცია და საზოგადოებრივი მაუწყებელი წარმოგიდგენთ ყოველკვირეულ პროგრამას ვაშინგტონი დღეს. გამოშვებას დღეს მე მაია ქვარცხავა წავიყვან და მომდევნო 20 წუთის განმავლობაში შემდეგ თემებს შემოგთავაზებთ. დაბრუნდებიან თუ არა კლინტონები თეთრ სახლში დემოკრატების ფავორიტი საარჩევნო კამპანიის სტრატეგიას ცვლის. მილიონზე მეტმა ტურისტმა ნახა ვაშინგტონში წყლისპირას აყვავებული ათასობით ალუბლის ხე. ოკეანის მიკროსკოპული სამყაროს საოცრებები ჟან-მიშელ კუსტოს ახალ ფილმში. როგორც მოსალოდნელი იყო, ჰილარი კლინტონი საპრეზიდენტო კამპანიაში მონაწილეებს შეუერთდა. ამჯერად მას სტრატეგია შეცვალა და ყურადღება უფრო მეტად საშუალო კლასის ამერიკელებზე გაამახვილა. დემოკრატთა ფავორიტი, 67 წლის ყოფილი სახელმწიფო მდივანი და ყოფილი პირველი ლედი, მაშინათვე რესპუბლიკელთა მთავარი სამიზნე გახდა. მე კენჭი ვიყრი პრეზიდენტობისთვის. ვიდეოს გამოქვეყნებით, რომელიც ამერიკელების სირთულეებს და მიზნებს აღწერს, ჰილარი კლინტონმა პრეზიდენტობისთვის ბრძოლა ოფიციალურად დაიწყო. ყოველდღე ამერიკელებს ჩემპიონი სჭირდებათ, მე მინდა ვიყო ეს ჩემპიონი. ყოფილი პრეზიდენტის ბილ კლინტონის მეუღლე საშინაო საკითხებზეა ფოკუსირებული. ამერიკელები მძიმე ეკონომიკური მდგომარეობიდან თავის დაღწევას ცდილობდნენ, მაგრამ ამით მაღალ ეშელონებში ზოგიერთებმა იხეირეს. პრეზიდენტ ობამას პირველი საპრეზიდენტო ვადის დროს სახელმწიფო მდივნობა ბევრ შეკითხვას ბადებს, მათ შორის კლინტონის მიერ პირადი იმეილების გამოყენებას და 2012 წელს ბენღაზიში ამერიკის საელჩოზე თავდასხმისას სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილებებზე. We had 4 dead Americans. 4 ამერიკელი დაიღუპა, ეს მოხდა დემონსტრაციის გამო თუ იმიტომ, რომ ბიჭები ღამით სასეირნოდ გამოვიდნენ და ამერიკელების მოკვლა სპონტანურად გადაწყვიტეს. ამ შემთხვევაში ამას რა მნიშვნელობა აქვს? რესპუბლიკელების სარეკლამო რგოლებში ჰილარი კლინტონს უკვე აკრიტიკებენ. ჰილარი კლინტონი ვაშინგტონის მუშაობის ყველაზე უარესი განსახიერებაა: ქედმაღლობა, კორუფცია, საქმეების მიჩქმალვა, ინტერესთა კონფლიქტები, ტრაგედიით დამთავრებული მმართველობის მარცხი. 2012 წელს პრეზიდენტობისთვის მებრძოლი მაიკ ჰაკაბი. ის გადაჯაჭვულია ობამას ადმინისტრაციასთან, არ ამგონია ეს მისი პლუსი იყოს. სახელმწიფო მდივანი ჯონ კერი მის წინამორბედს იცავს. სახელმწიფო მდივანმა კლინტონმა ალიანსის თავიდან აღმშენებლობაში დიდი როლი შეიტანა, რაც უკანასკნელ წლებში დაგუცმაცებული იყო. იგივეს ამბობს პრეზიდენტი ობამაც. ის გამორჩეული სახელმწიფო მდივანი იყო, ის ჩემი მეგობარია, ვფიქრობ, ის ბრწყინვალე პრეზიდენტი იქნება. არ ამგონია იმეილების ან ბენღაზის საქმე გადამწყვეტი აღმოჩნდეს. პოლიტიკური მიმომხილველი ჩარლი კუკი ამბობს, რომ ჰილარი კლინტონი ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი საჯარო მოხელეა. მას დემოკრატიულ პარტიაში აქამდე მეტოქე არ გამოჩენია, რაც მას უნიკალურ შანსს აძლევს. ჰილარი კლინტონი თავის წინააღმდეგ იყრის კენჭს. მან უნდა აჩვენოს, რომ 21 საუკუნეში ისევ რელევანტურია. ის მომავალზე უფრო მეტად უნდა იყოს ორიენტირებული, ვიდრე წარსულზე. და ის მარტო უნდა წარსდგეს, მიუხედავად მისი ქორწინებისა ყოფილ პრეზიდენტთან და იმ ადმინისტრაციაში მსახურისა, რომელიც უკრაინის და იემენის გამოწვევების წინაშე დგას. კვირას მან სცადა ეჩვენებინა, რომ ამერიკა ვაშინგტონით იმედგაცრუებულია და რომ ელექტორატი მზად არის თეთრი სახლის მართვა მის პარტიას ზედიზედ მესამედ მიანდოს. ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. თვით აპრილს შეერთებულ შტატებში პრეზიდენტ აბრაამ ლინკოლნის გარდაცვალებიდან 150 წლის თავი აღნიშნეს. ის რიგით ამერიკელთა თუ პოლიტიკურ ლიდერთა ერთ-ერთ ყველაზე პატივსაცემ ფიგურად რჩება. მომდევნო სიუჟეტში ჩვენ იმ თეატრშიც შევიხედავთ, სადაც ამერიკის პრეზიდენტი მოკლეს. 150 წლის წინ აბრაამ ლინკოლნს ვაშინგტონის ფორდის თეატრში ჯონ ვილკის ბუტმა ესროლა, როდესაც იგი მეუღლესთან ერთად სპექტაკლს უყურებდა. დაჭრილი ლინკოლნი თეატრის მოპირდაპირე შენობაში გადაიყვანეს, სადაც იგი მეორე დღეს გამთენიისას გარდაიცვალა. პრეზიდენტ ლინკოლნის სიკვდილი იმ პერიოდს დაემთხვა, როდესაც შეერთებული შტატები ხანგრძლივი და სისხლიანი სამოქალაქო ომიდან გამოსვლას ცდილობდა. 4 წლიან ომს 620 000 ჯარისკაცის სიცოცხლე ემსხვერპლა. კონგრესის ბიბლიოთეკის ისტორიკოსის მიშელ კროულის თქმით, პრეზიდენტ ლინკოლნის ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევა შტატების გაერთიანება იყო. პოლიტიკურად ნაკლებად გამჭრიახ და გადაუწყვეტელ პრეზიდენტს შესაძლოა ქვეყანას სხვა მიმართულებით წაეყვანა, მაგრამ ლინკოლნი შეერთებულ შტატებს დემოკრატიის ექსპერიმენტად ხედავდა. ის დამფუძნებელი მამების მიერ დაწყებულ საქმეს აგრძელებდა და არ უნდოდა, რომ ექსპერიმენტი ჩაშლილიყო.
1863 წლის 1 იანვარს პრეზიდენტმა ლინკოლნმა ემანსიპაციის პროკლამაცია გამოსცა, რის შემდეგაც ამერიკის შეერთებულ შტატებში მონობა დასრულდა. ამ გადაწყვეტილებამ შეერთებულ შტატებში მცხოვრებ შავკანიანებს თავისუფლებისკენ სავალი გზა გაუხსნა. იმავე წლის ბოლოს სამოქალაქო ომის ყველაზე მნიშვნელოვანი ბრძოლის წინ პრეზიდენტმა ლინკოლნმა საკუთარ ერთ სიტყვით მიმართა, რომელიც ისტორიაში გეტისბურგის მიმართვის სახელით შევიდა. ლინკოლნი გულწრფელია, როცა ამბობს, რომ მთავრობა ხალხს ეკუთვნის, ხალხმა შექმნა და ხალხისთვის არის. პრეზიდენტი ადამიანთა უფლებების გაფართოებაზეც ოცნებობდა. მას სურდა შეერთებულ შტატებში დამოუკიდებლობის დეკლარაცია განხორციელებულიყო და ადამიანები თანასწორი ყოფილიყვნენ. აბრაამ ლინკოლნის გარდაცვალებიდან 150 წლისთავის აღსანიშნად ამერიკის შეერთებულ შტატებში მუზეუმები და ისტორიის ინსტიტუტები სპეციალურ გამოფენებს და პერფორმანსებს აწყობენ. მათ შორის ყველაზე გამორჩეულია ვაშინგტონის ფორდის თეატრი. გამოფენაზე წარმოდგენილია ექსპონატები, რომლებსაც დამთვალიერებელი იმ ტრაგიკული დღის შემდეგ პირველად ნახავს. ერთ-ერთი ასეთია ერთმასრიანი პისტოლეტი, რომლითაც ჯონ ვილკეს ბუტმა აბრაამ ლინკოლნი მოკლა. ამ შემთხვევამ ისტორიის მიმართულება შეცვალა. ერთმა წამმა უდიდესი ფიგურა გამოასალმა სიცოცხლეს. გამოფენის კურატორის ტრეისი ევანტის თქმით, საგამოფენო ექსპონატებს შორისაა ლინკოლნის პირადი ნივთებიც და მათ შორის ცილინდრი. ეს გამორჩეული ნივთია, რადგან აბრაამ ლინკოლნი ყველას ქუჩში წარმოუდგენია. პრეზიდენტმა ცილინდრს შვილის ხსოვნის საპატივცემულოდ სპეციალური ლენტი შეაბა. ვილი ლინკოლნი 1862 წელს ტიფით გარდაიცვალა. ფორდის თეატრის გამოფენის შეუფასებელი ექსპონატია აბრაამ ლინკოლნის სათვალეც. სათვალეს ერთი ყური მომტრეული აქვს, ამიტომაც ლინკოლნმა მას პატარა ზონარი შეაბა, რომელიც უკან იკვრებოდა. მიუხედავად იმისა, რომ აბრაამ ლინკოლნის სიცოცხლე მოულოდნელად შეწყდა, მისი მემკვიდრეობა დღემდე ცოცხლობს და იგი ამერიკის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრეზიდენტია. დღემდე არ დაწერილა არც ერთ ამერიკელ პრეზიდენტზე იმდენი წიგნი, რამდენიც პრეზიდენტ ლინკოლნზე დაიწერა. ლინკოლნის სახე გამოსახულია ამერიკულ დოლარზე და ვაშინგტონში მის მემორიალს ყოველწლიურად მილიონობით ადამიანი სტუმრობს. ამერიკელებს დღემდე სწამთ, რომ მოვადრო და კაცობრიობა ბოლომდე გაიაზრებს შეერთებული შტატების მე-16 პრეზიდენტის აბრაამ ლინკოლნის ხედვას, იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა ადამიანი თანასწორადაა შექმნილი. So help me God. Congratulations, Mr. President. თამარ ნერგაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ფილმში, რომელსაც ახლა გაგაცნობთ, ოკეანის 30 ახლად აღმოჩენილი ბინადრის ცხოვრებაა ასახული. მისი ავტორია ჩემი და ჩვენი მშობლების თაობისთვისაც კარგად ცნობილი მკვლევარის ჟაკ კუსტოს შვილი ჟან მიშელ კუსტო. მამაჯადოებელი დოკუმენტური ფილმი ოკეანის ფსკერის მიკროსკოპული ზომის ბინადართა თვალით უხილავ სამყაროზე მოგვითხრობს. სახელგანთქმული მამის ჟაკ კუსტოს მსგავსად ჟან მიშელიც მკვლევარი და რეჟისორია. ოკეანეების შესასწავლად მან სრულიად ახალი სამგანზომილებიანი ტექნოლოგია გამოიყენა და მიკროსკოპული არსებების გადაღება შეძლო. კუსტოს მორიგ ფილმში 30 ახალი არსებაა, რომელთა დანახვა შეუიარაღებელი თვალით გამორიცხულია. When you filming it, you bring it back up to the boat. ხანდახან ისეც ხდება, გადაღებულ სტუდიაში მოიდან, სამგანზომილებიან ეკრანზე შენელებულ კადრს სპეციალური სათვალით უყურებ და ისეთ რამეს პოულობ, რაც მაშინ თვალით არ გინახავს. მე ვამბობ ხოლმე, უნდა დაუბრუნდე და თავიდან გადავიღო. შედეგი მომაჯადოებელია. ფილმი იდუმალი სამგანზომილებიანი ოკეანე სრულიად ახალ დამატყვევებელ და ხიფათიან სამყაროს გვაცნობს, სადაც გადარჩენისთვის ერთმანეს ჭამენ, მაგრამ ამით მთელ დედამიწას და საბოლოო ჯამში ჩვენს არსებობის საშუალებას გვაძლევენ. მაგრამ კუსტო ამბობს, რომ ადამიანური ნარჩენები, ქიმიკატები, მათ შორის მძიმე მეტალი და პლასმასი, ოკეანის უნიკალურ სიცოცხლეს დაღუპვით ემუქრება. All the way up to სიცოცხლის განადგურება ოკეანის ფსკერიდან იწყება და ლანგარზე დადებული თევზით მთავრდება. დაბინძურება ისევ ხმელეთზე მყოფებს გვიბრუნდება. კუსტოს ზღვის წყლის გამტკნარების და სასმელად თუ საირიგაციოდ გამოყენების ცნობილი პროპონენტია, მაგრამ ამის გაკეთება მისი თქმით მხოლოდ დაბინძურებული წყლის ოკეანეში ჩადინების შეჩერების შემდეგ შეიძლება. Today you have between 4 and 5 ხუთლამდე ასაკის 4-დან 5000-მდე ბავშვი კვდება დღეს დედამიწაზე ყოველდღიურად. მხოლოდ იმიტომ, რომ სუფთა წყალზე ხელი არ მიუწოდებათ. ეს უნდა შევცვალოთ, ჩვენ შეგვიძლია ამ გადაწყვეტილების მიღება და განხორციელება. მამამისზე განსაკუთრებული მოწიწებით საუბრობს. ის ოკეანეების შესწავლის და კინოფირზე აღბეჭდვის პიონერი იყო. კვლევარი ამბობს, რომ ოკეანეების უმეტესი ნაწილი დღესაც შეუსწავლელია.
ათასობით და შესაძლოა მილიონობით არსების დედამიწაზე არსებობის შესახებ ჯერ კიდევ არაფერი ვიცით და ვერც იმას გავიგებთ თუ როგორ ზემოქმედებს მათზე დაბინძურება. მამა მიცოდა თქმა, ადამიანები იმას უფრთხილდებით, რაც გვიყვარსო. მე ვიტყოდი, როგორ გაუფრთხილდებით, როცა ვერ უგებთ. კუსტომ ოკეანეების მომავლის საზოგადოება დაარსა, რომელიც წყლის სიცოცხლეზე და მის მნიშვნელობაზე ინფორმაციის გავრცელებას ისახავს მიზნად. ბოლო ფილმიც ამ საქმეს ემსახურება. ამერიკის ხმასთან ინტერვიუს დასასრულს კუსტო ისევ იმას უსვამს ხაზს, რომ დედამიწაზე სიცოცხლის არსებობას უმეტესწილად წყალი განსაზღვრავს, რომ ოკეანის გაფრთხილების გარეშე ადამიანები ჩვენს გარემოს და საკუთარ არსებობას უქმნით საფრთხეს. ფილმი „იდუმალი სამგანზომილებიანი ოკეანე“ კი შემეცნებითთან ერთად საოცარი ფერებით და სილამაზით გამოირჩევა. მაია ქვარცხავა, პენელოპე პულუ, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ნიუ-იორკის ავტოგამოფენაზე აშკარად გამოიკვეთა მწარმოებელთა აქცენტი უსაფრთხოების მეთოდების დახვეწაზე და უახლესი ტექნოლოგიური სიახლეების დანერგვაზე. დამთვალიერებელს არანაკლებ აინტერესებდა ეგრეთ წოდებული smartphone-ების მანქანის აპლიკაციები, რომელთა სიუხვეც ასევე თვალშისაცემი იყო. 2015 წლის საერთაშორისო ავტოშოუზე ძირითადი აქცენტები პროდუქციის ტექნიკურ მხარეზე გაკეთდა. What if you could see better at night? რა იქნება თუ ავტომობილების ფარების ტექნოლოგია უკეთ დანახვის საშუალებებს გაზრდის, ან მანქანა მჭიდრო ადგილას პარკირებასა და გამოსვლაში დაგეხმარებათ, ან მოგაძებნინებთ მანქანას, რომელიც არ გახსოვთ სად დააყენეთ. ტექნოლოგიათა უმრავლესობა smartphone-ების მანქანასთან დაკავშირებას ითვალისწინებს. კომპანია ლინკოლნის აპლიკაცია ტელეფონით მანქანის დაქოქვის, კლიმატის კონტროლის და ავტომობილის გადავსებულ პარკინგზე მოძებნის საშუალებას იძლევა. მობილურების საუკუნეში ახალი Toyota Mirai მომხმარებელს განსხვავებულ ინოვაციას თავაზობს. ამ ავტომობილს აქვს ეგრეთ წოდებული ჩი ან უკაბელო დამტენი. ეს იმას ნიშნავს, რომ სპეციალურ დასადებზე ტელეფონის მოთავსებით ის ყოველგვარი კაბელის გარეშე დაიტანება. 2015 წლის ავტოშოუს დიდ ტექნოლოგიურ მიმართულებას უსაფრთხო პროდუქცია წარმოადგენდა. ჩვენ შექმნით სისტემა, რომლითაც ფეხით მოსიარულეთა დაფიქსირება ხდება. მანქანის სიახლოვეს მყოფ ადამიანებს ის ამოიცნობს და სიგნალს იძლევა. თუ ამას მძღოლის რეაგირება არ მოხვდება, მანქანა თავისით დაამოხრუჭებს. შეჯახების წინა მონიტორინგი, რომელიც ძირითადად ძვირადღირებული მანქანების მახასიათებელია, შევროლემ ამ ტექნოლოგიის მასობრივი გამოყენება დაიწყო. Toyota უსაფრთხოების სისტემის დანერგვას ყველა მოდელზე აპირებს მომავალი 2 წლის განმავლობაში. ეს მყიდველს $500 მეტი დაუჯდება. დამატებული იქნება უსაფრთხოების რამდენიმე სისტემა, მათ შორის შეჯახების წინა მონიტორინგის და ხაზების კვეთის განსაზღვრელი მაუწყებლები. ჩვენი მძღოლები უნდა იყვნენ დაცული ისევე როგორც ფეხით მოსიარულეები. ამ პრობლემასთან ერთად ჩვენ გარემოს დაცვის საკითხებზეც ვიმუშავებთ. ექსპერტები ამბობენ, რომ კონკურენცია ავტოინდუსტრიაში ახალი ტექნოლოგიების განვითარების პერსპექტივებს იძლევა. ინტერიერისა და ექსტერიერის გარდა წელს აშკარად ყურადღება ახალ ტექნოლოგიებზე და მეტად უსაფრთხო ავტომანქანებზე გაკეთდა. ლიკა გორგილაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ნიუ-იორკის მოდის ინდუსტრია სამუშაო კადრების 5% ასაქმებს და ყოველწლიურად საცალო ვაჭრობით $18 მილიარდს გამოიმუშავებს. არასტაბილური ეკონომიკის მიუხედავად საბიტუმო მოვაჭრეები, მწარმოებლები და დიზაინერები მანჰეტენის ცნობილ უბანში სახელწოდებით Garment District-ი, რაც ქართულად ტანისამოსის უბანს ნიშნავს, 1880 წლიდან წარმატებით მუშაობენ. მოდა ჩვენი ეკონომიკის წამყვანი სექტორია და ქალაქის თვალსაჩინოებას წარმოადგენს. ის ნიუ-იორკის ხასიათთან და თვისებებთან ასოცირდება, ამიტომაც გვინდა ეს სფერო უფრო მეტად განვითარდეს. წელს ნიუ-იორკის მართველობამ დიზაინერები $15 მილიონი დააფინანსა. პროგრამა დამზადებულია ნიუ-იორკში, ნიუ-იორკელ მეწარმეებს სამოდელო პროდუქციის ადგილზე დამზადებაში ეხმარება. პროგრამის მიერ დაფინანსებულ კომპანიებს შორისაა კომპანია ლეოტაც, რომელმაც წელიწადში მინიმუმ 1000 ცალი სამოდელო ნიმუში ნიუ-იორკში უნდა შექმნას, დაჭრას, შეკეროს და საბოლოო სახე მისცეს. კომპანია ლეოტაც დამფუძნებელი სარა კარსონი პროგრამის მხრიდან წახალისებას ელის. ქალაქის დაფინანსება ხელს მიწყობს ჩემი ბიზნესი გავაფართოვა და ნიუ-იორკელებისთვის მეტი სამუშაო ადგილი შექმნა. ეს ქალაქის მოდის ინდუსტრიის განვითარებისთვის სასარგებლოა. კომპანია ლეოტა ნიუ-იორკში 4 წლის წინ დაფუძნდა და მას შემდეგ წარმატებით ვითარდება.
თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ ნიუ-იორკში ბიზნესის განვითარებას საცხოვრებელ ბინებზე მაღალი ფასები, დასაქმებულთა ხანდაზმულობა და ვადაგასული ტექნოლოგიები უშლის ხელს. ჩვენ კომპანიას ახალი ტექნოლოგია სჭირდება, საკერავი მანქანები, ლაზერული მჭრელები. პოპულარული სტილის პროდუქციის შექმნა ამ დანადგარებით პრაქტიკულად შეუძლებელია. პროგრამა დამზადებულია ნიუ-იორკში სტიმულია იმ ქარხნებისთვისაც, რომლებსაც ტექნოლოგიის და დასაქმების განვითარების სფეროში ფულის დაბანდება სურთ. ნიუ-იორკის მართავლობამ ამ ქარხნებს გრანტის სახით $1,000,000 გადასცა. კენი ჰონგის ადგილობრივი ქარხანა ლეოტას დიზაინებზე პროდუქციას ქმნის. ოჯახურ ბიზნესის მეუღლესთან ერთად უძღვება. კენი ამბობს, რომ არასტაბილური წარმოების გამო მკერავების მთელი წლის დასაქმება შეუძლებელია. ამ პრობლემის მოსაგვარებლად ნიუ-იორკის მერიამ ელექტრონული პლატფორმა შექმნა, რომელიც ადგილობრივ დიზაინერებს და წარმოებებს ერთმანეთთან აკავშირებს. თუ კენი ჰონგის საკერავი დანადგარების განახლებაში ინვესტიციას ჩადებს, ქალაქის მერია მას ფულად დახმარებას გაუწევს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ კენის ქარხანა ნიუ-იორკელი დიზაინერებისთვის უფრო მეტად მიმზიდველი გახდება. კომპანია ლეოტას მიერ დამზადებული კაფა 100% ნიუ-იორკულია. მეგაპოლისის მოსახლეობას იმედი აქვს, რომ მალე მსგავს პროდუქციას მაღაზიების დახლებზე უფრო დიდი რაოდენობით ნახავს. თამარ ნერგაძე, ამერიკის ყვა, ვაშინგტონი. წლის ამ დროს ვაშინგტონში წყლის პირას აყვავებული ათასობით ალუბლის ხე საუცხოო სანახაობაა. ალუბლის ყვავილობის ფესტივალის ყოველწლიურ ტრადიციას საუკუნის წინ ჩაეყარა საფუძველი, როცა იაპონიამ მეგობრობის ნიშნად შეერთებული შტატების დედაქალაქ 3000 ალუბლის ნერგი აჩუქა. ვაშინგტონის ფესტივალს წელს მილიონზე მეტი სტუმარი ყავდა. ენ მაკლელანი, ავტორი წიგნისა „ალუბლების ყვავილობა“, ეროვნული ფესტივალის ოფიციალური მკვლევარი ამბობს, რომ ალუბლების ყვავილობა ვაშინგტონში შთაგონების ნამდვილი წყაროა. ნებისმიერ შეუძლია ამ სანახაობით დატკბება და უნდა გვახსოვდეს ისიც, რომ როგორი ცივი ზამთარი წარუნა ქონდეს, ალუბლები მაინც აყვავდება. მათ შემხედვარეს გვემახსოვრება ისიც, რომ ცხოვრება წამიერია. ალუბლების ყვავილობა ამას გარდა ამერიკასა და იაპონიას შორის მეგობრობის ერთგვარი სიმბოლოა. 1912 წელს ტოკიომ 3000-მდე ალუბლის ხე მეგობრობის ნიშნად ვაშინგტონს გადასცა. ნერგები დედაქალაქში ცენტრალური ტბის ირგვლივ დარგეს. ეს ერთგვარი მადლიერების ნიშნად გაკეთდა იმ როლისთვის, რომელიც შტატებმა პორცმუტის შეთანხმებისთვის გასწია. შედეგად რუსეთ-იაპონიის ომი დასრულდა. თუმცა მას მერე, რაც მეორე მსოფლიო ომის დროს იაპონიამ ამერიკის საზღვაო ბაზაზე მიიტანა იერიში, ალუბლების გარკვეული რაოდენობა მოჭრეს. ხალხი ტბის ტერიტორიას ღამით პატრულირებდა, რათა დამატებითი ხეების მოჭრა აეცილებინათ თავიდან. ხალხი ამ ალუბლებს ომის დასრულებამდე ალუბლის აღმოსავლურ ხეებს უწოდებდა. ალუბლების ფესტივალი 1935 წლიდან იღებს სათავეს. ნაციონალური პარკების სამსახურის რეგიონული დირექტორი ბობ ვოგელი ამბობს, რომ წლების შემდეგ ამ ფესტივალმა კულტურის, მუსიკის, ხელოვნების ფესტივალის მნიშვნელობა შეიძინა. წელს ალუბლების ყვავილობა ვაშინგტონში 12 აპრილს დასრულდა. ანა კალანდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. დღეს ამით დავასრულებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მორი გამოშვებას ტრადიციულად შემდეგ კვირას დღის ორის ნახევარზე შემოგთავაზებთ. მანამდე კი გვესტუმრეთ ვებგვერდზე www.amerikisma.com, ასევე შემოგვიერთდით Facebook-ში და გაგვიზიარეთ თქვენი აზრი ჩვენი პროგრამების შესახებ. მომავალ შეხვედრამდე.